მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ კონსერვატორიას. რა თქმა უნდა, სალაპარაკო თემა არის ის ვითარება. მე ვიტყოდი, რომ საბედისტრო, ანუ ჩვენი ქვეყნის საბედისტრო ვითარება, როცა ამ მომენტში, ამ დღეებში ჩვენი სამშობლოს ბედი წდება. დავიწყებ, ყოლად აღმაშფოთებელი შეიძლება ესეთი კლიშეც ვიხმარო, მაგრამ უაზრო სულელური საშიში მუქარით, რომელიც გაისმა ევროკომისრის არქივის მხრიდან, ის დაემუქრა ჩვენი ქვეყნის პირველ პირს. აგერ მერე ზაზა იტყვის, სისხლში აქვს გამოსტილება. ეს არის კლასიკური დანაშაული მუქარა, ეს დაემუქრა ჩვენი ქვეყნის პირველ პირს და მთლიანად საქართველოს, ესე იგი, ტერაქტით დაემუქრა და ახსნა იყო უარესი, ჩობდა ხმა არ ამოიღო, იმიტომ რომ მე სხვა კონტექსტში ვთქვიო, ანუ მე ვიცნობ ისეთ ადამიანებს, ემი ცხოვრების პერიპეტებიდან გამომდინარე, ვინც იმუქრება და ხშირად ასეთ ადამიანებს შეფარულად, თუმცა ძალიან გასაგებად უწევთ მუქარის გაჟღერება. მაგალითად, შენი შვილი ხო ამ ადამიან სკოლაში სწავლობს და იქ ძალიან ცუდი გადასასვლელია და ფრთხილადი არის, იმიტომ რომ აგერ სხვაგან მეორე სკოლასთან ეგეთი ავარია მოხდა და იქაც არ მოხდეს. არ მოხდეს შენთან და ფრთხილადი ყავ. Ну ай დაახლოებით ესეთი რამ მოხდა. ეს წითელი ხაზი არ ქვია მას, ეს არის უბრალოდ უპრეცედენტო რამ მართლაც, როდესაც კომისარი, რომელიც არ ვიცი იქნება თუ არა კომისარი ამარჩევნების მერე, კიდე გადასახედია ბევრი რამ, იმიტომ რომ შეიძლება სხვა პარტიებმა გამოიმართონ საერთოდ. ეს არის ორბანის ოპოზიციონერი, ეროვნებით უნგრელი, რომელმაც გაფართოების საკითხში ევროკომისარი, რომელსაც ეხება ჩვენი ევროინტეგრაცია, უშუალოდ ემუქრება საქართველოს პირველ პირს პრემიერ-მინისტრ სიცოცხლის განადგურებით. ამას დაემატა, რა თქმა უნდა, ბლინკენის განცხადება სანქციების თაობაზე და მთელი ეს ნაგავი მეხუთე კოლონა აჭლოპინდა, რომ აი ეხლა მოვიგეთო და აქ ძალიან დიდი ჟრიამული პარლამენტთან ხდებიან დეპუტატებს და მზად ხართ სანქციებისთვის და ასე შემდეგ. Ну ეს ტიპიური მონის აზროვნება, მათ რატომღაც გონიათ, რომ საშუალო სტატისტიკური ქართველისთვის ვიზის არ ჩარტყმა ამერიკის შეერთებულ შტატებისა და ისეც არ ამისა და ვიზას, ხო, რომელიც ისეც არ უტყავენ, არის რაღაც მნიშვნელოვანი დიდი პრობლემა, ხო? Ну ეს მათ ესე გონიათ, ზოგი ანგაჟირებულია, ზოგი ეხლა გონია. ჩვენ ახლა ამაზე უნდა ვისაუბროთ. ბევრი ასპექტი აქვს ამას, იურიდიული ასპექტი აქვს, გეოპოლიტიკური ასპექტი, ეკონომიკური ასპექტი. მე ეკონომიკურ ასპექტზე შევაჩერებ ყურადღებას. ამერიკის სანქციები არის სასაცილო, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში ამერიკას ქართულ ეკონომიკაში რეალური ინვესტიცია თითქმის არ განახორციელებია. განახორციელა ინვესტიციები ძირითადად თავის მეხუთე კოლონის შექმნაში. ამერიკასთან სანქციები ჩვენს ეკონომიკას ძალიან დიდად არ დაარტყავს და ეს პრობლემა არ გვესახება. არის უბრალოდ მენტალური ომი. Ну, როგორ გავბედეთ და ჩვენ ქვეყნის დირექტორს, სოფლიოს დირექტორს ესეთი რამ შევბედეთ და სოფლიოს დირექტორი თვალებს გვიბრიანებს. აქ უკვე ეკონომიკა შემოდის, ჩვენი ქვეყანა არის ძალიან ფასეული ქვეყანა. თანამედროვე გადასახედიდან, როცა სავაჭრო გზები დაკეტილია, პრობლემებია, ჩვენ ტერიტორიაზე უნდა გაიაროს ძალიან ძლავრმა დერეფანმა, რკინიგზამ, გასადენებმა, ტვირთებმა და ჩვენი ქვეყანა იძენს ძალიან მნიშვნელოვან, უკვე შეიძინა ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სტატუსი. და რა თქმა უნდა, ასეთ ქვეყნის ხელიდან გაშვება ან დათრევა პირიქით საინტერესო გახდა. მე მგონი, რომ ჩვენ ამას უნდა გაუძლოთ. ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, უკვე შეგვეშინდა და ეშიში გადალახულია და არც უნდა დავიზაფროთ. უნდა ვიყოთ მყარად, მოვლენ აი ამ ყველაფრის მერე, როცა ნახავენ, რომ არც აქციებმა გაჭრა, არც NGO-ებმა, არც სანქციებმა, აქციებმა არ გაჭრეს, მოვლენ და დაგველაპარაკებიან ისე, როგორც საჭიროა. როგორც ჩვენ ვინსახურებთ, როგორც თანაბარი პარტნიორები. აი, ეს არ არის ოპტიმისტური პროგნოზი, ესეთი რამ მოხდარა სოფლიოში და ესეთი რამ მოხდება ჩვენთან. ჩვენ ხელისუფლებას აქვს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის ხარდაჭერა და ეს ვიხილეთ 17-ში. ძალიან გთხოვთ. შალომ.
მე მინდა შენი და ჩვენი მაყურებლების ყურადღება ასე გავამახლო ერთ ფაქტზე. 3 თუ 4 დღე გასტანა ამერიკის დაპირებამ რომ რაღაცა კარგს აღგვეთებდნენ. ანუ 3 ანუ ოფიციალურად მოსიჯეს 3 დღის გამალობაში არსებობდა ამერიკის ხმამ დაწერა რომ აიო საქართველოს დავასაც შეკრეთო აი მითო ვიზებით და მიხდენ რა რაკეთილინება რა ის პირიქი რა მეგობარია პირიქით სანქციები და დასჯა იცი რა არის ჩვენ გვაქვს პრობლემა საქართველოში ძალიან ცუდად ვიცნობთ ისტორიას აი ვაფშე სასწაულად ცუდად ვიცნობთ საქართველოს ისტორია არ ვიცი და სოფლიოზე სოფლიო ისტორია საერთო წარმოგიდგენთ და გონია რომ სოფლიო ისტორია არის ევროპოცენტრული ან მარტო აქ ხდებოდა მოვლენები. შალო, ევროპულ ცენტრულს არ ვიცით. ხო. ანუ მე აი რომ ვიცოდეთ ევროპულ ცენტრულ რაღაცებს გავიგებდით, რა იმიტომ რომ ანუ იცი არის, ჩვენ რო ვიცოდეთ ევროპულ ცენტრულ და ვიყოთ ევროპის ნაწილი, ეგ სხვა თემაა. ხა ჩვენ რო ვიყოთ მაგათ ბელგიელები და ვიცოდეთ რას ვაკეთებდეთ ბელგიაში, ან ბელგიელები ასაკეთებდნენ მაგათ კონგოში. საშინელი. გასაგები. რა რომ ბელგიელი ხარ, კი არ მოგწონდა რომ აი მეფე ლეოპოლდი თავის გენოციდში რაღაცებს აკეთებდა, მაგრამ გასაგები, მაგრამ ჩვენ ხო არასოდეს არ ვიყავით იმის წილი რა. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც გვინდა რომ ევროპის იმ ევროპის ნაწილი გავხდეთ, რომელიც ჩვენ მოხდეს. ეს არის სოციალური სახელმწიფო კანონის უზნაესობა. ოღონდ სად არის გეუბნები? ბიზნესის ოღონდ ჩვენ გეუბნები რომ არა. არა, თქვენ უნდა იყოთ ჩვენი ბალტიისპირეთი ოღონდ ნატოს წევრობის გარეშე და ევროკავშირის წევრობის გარეშე. და უნდა იყოთ ან მოგხდეს უნდა ეს ყველა. ჩვენი რუსეთის და ჩინეთის ანუ მაგას ვიძახი, ანუ ჩვენი ბალტიისპირეთის ფუნქცია რა არის, რომ დღე და ღამე მთელი ერი სამი სახელმწიფოს ოფიციალური ფუნქცია რუსეთის გაბრაზება. მაგრამ მათ აქვს რაღაცა ბენეფიტი, ისინი დაცულები არიან. მე მგონი პრობლემა აქვს ეხლა. არა, შავა, დაცულები. ანუ დაცულები. აი მაგ დაცულებასთან დაკავშირებით პრობლემები გაჩნდება. სხვა თემაა, მაგრამ ეხლა ყოველ შემთხვევაში არიან დაცულები. ან ბალტიისპირელმა იცის რომ რაც არ უნდა სიგიჟე თქვა, რუსები მას ვერ შეუვარდებიან. არა ვარ დარწმუნებული, კიდე ერთხელ ვამბობ რა. შალო, ანუ ეგ უკვე სხვა საუბრის თემაა. აი არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ აქ მეორე მომენტია, ანუ ჩვენგან ითხოვენ თან იციანო ჩვენ აუცილებლად დავისჩებით რომ რამე. ერთხელ უკვე დავისაჩებით. თან ჩვენ დაგვჭიან უსასტიკესად და რაც ყველაზე მთავარია ხო ხო არ ყოფილა შემთხვევა რომ აი ამ დროის გამალობაში მე სათქვა მოდი იყავით ჩვენი ისე შემტევი სამხრეთ კავკასიელი რაღაც ველურები მამაცები და ოღონდ ჩვენ იარაღს ხო ეგეთ არ ყოფილა არ არის ხა ხო თქვენს კაცო რომ თქვენ თუ კარგად მოიქცევითო უიზოს მოქცევითო და მე იარაღს მოქცევითო ხალხო შალო ოღონდ ეგ დაპირება 3 დღე გაგზელდა კი მართალი დაჟე არც მიუყანო ამერი ანუ როგორია პოლიტიკაში რა რო ანუ მათ ვიღაცა მესამე ხარეს ხომა სენატორმა თუ კონგრესმენმა გააჟღენა რაღაცა იდეა ამის ზონდირება მოახდინა სამგამოში და აღმოჩნდა რომ არა მოდი რა მოდი რა ბოლომდე გავსრისოთ მოდი ბოლომდე გავსრისოთ თან რაც თავარია ჩვენ ქვეყანაში ყავს დიასახლისების მთელი არმია რომელიც გახარებულია ამ დიასახლისების ამ სიტყვის პირდაპირ მშვენიერი კი არა მენტალური არა მენტალური არა მაგას პოლიტიკაში რო არის ხო ხო რა თქმა უნდა მე მაგას გულისხმობ იმიტომ რომ აქ საუბარი არ არის ჩვეულებ ადამიანებზე იმიტომ რომ მართლა გონია ანუ მაგალ გონიათ რომ ეხა შალო აი დამარწმ ამოსავალ რა ჩვენი მოსამართლები დაასანქცირეს ვინმე რამე მიიგზენა და სტრასბურგის სასამართლომ შემდეგ შეაფასა სააკაშვილის ძალიან პოლიტიკური საქმეები და თქვა რომ ყოჩა თქვენ სასამართლოსო ხო ცოტა იმას რო შევეხო ისტორიას კი ბატონო თავარი ესე იგი გეოპოლიტიკის დამარცხებ მაკინდერი აქვს მან დაწერა ნუ ეს ცნობილი წიგნი რომელიც ესე იგი მომდინარეობს ეს გეოპოლიტიკა ჰარტლენდის კონცეფცია მაგრამ ჰარტლენდის გარდა ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა დაწერა რომ აქამდე საზღვაო სახელმწიფოები ოპერატორები იყვნენო მაგრამ კენიგზამო მიცავს სახელმწიფო სახელმწიფოს მნიშვნელოვან ოპერატორებს მინდა შევახსენო რომ პირველ მსოფლიო ომამდე განხორციელდა დიდი სარკინიგზო პროექტი ეს იყო ბერლინი, სტამბული, ბაღდადი. ხო. და რეალური დაპირისპირება აღმოსავლეთის ექსპრესი. აღმოსავლეთ ექსპრესი. რეალურად ეს მე უნდა წასულიყო ინდოეთამდე უნდა წასულიყო ჩინეთამდე. მთელი პირველ მსოფლიო ომიდან დღემდე არის მთელი სტრატეგია რომ ეს რკინიგზა არ შედგეს. არ იყოს ეს რკინიგზა. არ იყოს ეს რკინიგზა და შესაბამისად ევრაზია არ იყოს დაკავშირებული ერთმანეთთან. რა თქმა უნდა. აი წარმოიდგინეთ 1918 წლიდან დღემდე ეს სტატუს ქო ნარჩუნდება. არა და ეკონომიკურად ყველასთვის მომგებიანია, ვიცი ამ სახელმწიფოებში ცხოვრობს, აი ამ დისირცეში. და შარშან ჩინეთმა გამოაცხადა, რომ
მას სურს აი ამ აბრეშუმის სკინიგზის შექმნა. ეს უნდა იყოს სამე მიმართულებით. რუსეთის ერთი, ესე იგი, ნუ ორი მიმართულება, ერთი ყაზახეთის მიმართულება და მეორე სავარაუდო რაც სავარაუდო ეს უნდა იყოს ავღანეთი, რაც პრობლემურია ერთი მხრივ, პაკისტანი, ირანი და ირანიდან სავარაუდოდ უკვე ჩვენსკენო წამოდის. ანუ ეგ ჯერ არაა დახაზული, მაგრამ ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რატომაა ეს პროექტი მნიშვნელოვანი? მთელი ეს ისტორია, ევროცენტრისტული ისტორია, ევროცენტრისტული ისტორიაში, როდესაც გულისხმობ, იყო შედა დაპირისპირება იყო. იყო, ესე იგი, ჯერ ესპანეთისა და ნიდერლანდების დაპირისპირება, ხო? მერე იყო საფრანგეთისა და ინგლისის დაპირისპირება. მერე უკვე გერმანიისა და საფრანგეთის, ინგლისის. მერე უკვე შეერთებული შტატებისა და საბჭოთა კავშირის. თავი რა არის, საზღვაო ცივილიზაციები ახერხებდნენ კონტროლს იმით, რომ ეს დიდი ვაჭრობის გზებს კეტავდნენ. ვაჭრობა დააომებდნენ ერთმანეთში. და ვაჭრობის აი ახლაც დამავიწა იმ სრუტეს, რა ქვია, ჩინეთი 80% საზღვაო გზით გადის. სადაც აი რო ნახოთ, უბრალოდ რუკარო როა იყო თუ რა. ყითელი ზღვა ხო არ არის? არა, ის ინდოჩინეთში არის, სინგაპური. აა, ხო, ხო, ის დამავიწა სახელი. ინდონეზიასა და იმ შორის, რა ქვია. კონტინენტში. რო დააკვირდა თქვენ ამერიკულ ბაზებს, სად იმყოფება? იმისია ხო. აი, რატომ არის აქ სრუტებს რა მნიშვნელობა აქვს? გერმანიასაც იგივე დაემართა ფილოსოფიულობამდე, რატომ დაიწყო ამ, ხო? იმიტომ რომ იაფი, გერმანული ხარისხიანი იაფი პროდუქტი, როდესაც გადიოდა სხვაგან, იქ ხდებოდა ინგლისური საბაჟო, ინგლისური საბაჟო ფას და მისი პროდუქცია კონკურენტ უნარიანი არ იყო ბრიტანულ და ჯობნიდა ინდუსტრიას, მაგრამ ხელოვნურად იმას აკეთებდა. შესაბამისად, კონტროლ საზღვაო ცივილიზაციები იჭერდნენ აი ამ ესე იგი კონძულოვან სისტემაზე კონტროლით და სრუტეებზე კონტროლით. სრუტეებზე კონტროლს აზრი ეკარგება, თუ კი არსებობს ეს დიდი სარკინიგზო სისტემა. ამიტომ ეს არ არის მარტო საქართველოს საკითხი. ეს არ არის მარტო რომელიმე კონკრეტული ევრაზიული სახელმწიფოს საკითხი. ეს არის გლობალურად კონტინენტალური საკითხი. ევრაზია განვითარებული იქნება თუ არ იქნება განვითარებული? ეხლა შეკითხვა დავსვათ, რატომაა განვითარებული, რატომ არ მოხვდა უკვე წლებია ომი ჩრდილოეთ ამერიკაში, ხო? ბოლო ომი იყო ეს მექსიკასა და იმას შორის შეერთებულ შტატებს. არა, პატარა ესპანეთიდანაც ქონდა ნიდერლანდები. ფლორიდაზე ხო 1900 არა, კუბასთან რო იყო ესპანეთი. აი ეგ არაფერი არა. ეგ არც ითვლება. ეგ არც ითვლება. მაგრამ რატომ არის? იმიტომ რომ ისა ერთიანი სივრცე, ეკონომიკური სივრცე, რომელიც კანადასა და იმას შორის არ იქნება. შეკეულებელი. ეს სარკინიგზო გზა იძლევა იმის საშუალებას, რომ წარმოვიდგინოთ 50 წელიწადში, რომ ევრაზიის კონტინენტი იქცევა შვიდობიან, სხვა კონტინენტები არ იქნება შვიდობიან. წარმოვიდგინოთ ესეთი, იმიტომ რომ ეს პროექტი იძლევა იმის საშუალებას, თანამშრომლობა, იმიტომ რომ შეუძლებელი ერთი სისტემიდან ერთი პატარა რაღაცას რო გვარდება, იქ ძალიან სისტემა ჩერდება. და ეხა გადმოვიდეთ საქართველოს. საქართველოს არის მნიშვნელოვანი ნაწილი ამ პროექტის. ეხა გადმოვიდეთ საქართველოს. საქართველოში ესა გზაჯვარედინ. ეს არ არის მარტო კავშირი ჩინეთსა და ევროპას შორის, ეს არის კავშირი ჩინეთსა და სამხრეთ შორის. შესაბამისად, ესე იგი, ხშირად არ ხდება ხოლმე კავკასიის ისტორიაში, ესე რამოდენიმე ჯერ მოხდა ჩვენ ისტორიაში, მაგრამ ვიცით ხო, ესე იგივე ფართმა ქოლთან ქოლის პერიოდში, სადაც როდესაც დიდი იმპერიები თანხმდებოდნენ, რომ აქ იქნებოდა ბუფერული სახელმწიფო, რომელიც საკუთარ ინტერესებს გაატარებდა, უთ სხვის ინტერესებს გაატარებდა ამ საოჭრო გზის თვალსაზრისით. ეს ჯამი ახლა დგება. კი. ეხლა რატომ იყო ის წინა პერიოდი ცუდი? აი რატომ არის ეს 91-დან 2024-მდე ცუდი პერიოდი გეოპოლიტიკურ თვალსაზრისით? იმიტომ რომ ჯერ ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია, საოჭრო ფუნქცია გეოგრაფიულად კავკასიას არ ქონდა და როდესაც შენ არ აქვს ძლიერი ესე დამაკავშირებელი რაღაცა სტრატეგიული ამოცანები, იქ შედა დაპირისპირება აუცილებლად მოხდა. ეხლა გამახსენდა დათა თუთაშხია ზუსტად ამაზე არაბობს ის ეთეთრი რომ ფუნქცია დავკარგეთო და აი სწორედ შეფილიერი ვართ ეთანადებს ფუნქციას როგორც კი კარგავს რაღაცა მაშინ მოდი დეკადანსი იქ შიდა დაპირისპირებები კი ბატონო აი ესა პრინციპში ყველა ფეოდალიზაციის პროცესი იწყება ამ შიდა და სწორედ მაშინ მოკლედ რომ მოგიჭრემთ რომ მეც გეკნება საშუალება სწორედ ამის წინამდეგ არის ევროატლანტიკური ის ცივილიზაცია განწყობილი საზღვაო ცივილიზაცია იქნება ამის თქმა მინდა რომ მთელი მაკინდერიდან ანუ
1919 წლიდან მოყოლებული ამ თეორიით აგებენ. კი ბატონო, და მოდი ბარემ გავყვეთ ამ ხას, აი ამ ასე ვთქვათ პროექტის მოთავე და უძლიერესი სახელმწიფო არის ჩინეთი. და მოდი შევადაროთ მიდგომები ჩინეთსა და ამერიკას შორის. და ელჩის და შევადაროთ ორი ელჩის. ხო, აი დავიწყოთ მაგით. მაგალითად ჭოუ ციენმა თქვა ჩინეთის ელჩმა საქართველოში თქვა რომ ეს კანონი არის თქვენი შიდა საქმე და თუ გინდათ მიიღეთ, თუ გინდათ არ მიიღეთ. ეს იყო კონტექსტი, ეს არ გვაინტერესებს. რახა რა თქვა ამერიკამ აგერ სახელმწიფო მდივნის სახელმწიფო. რა თქვა და რას ჩადის? რას შვებით? დაგასანქცირებთ? ანტიდემოკრატიულები ხართ. მოკლავთ. სამი დღე მოკლავთ ხალხო. სამი დღე მწარეთ თაფლაკვერის გადმოგვიგდეს, მაგრამ გვემწარა ძალიან და ისევ მათრახები გადაწყობა დაგვიწყეს. გესურის ახლა შევადაროთ მოდი სავიზო ერთი წლის წინ თუ დაახლოებით ხო გაფორმდა სტრატეგიული ხელშეკრულება 28 მაისიდან თუ არ მეშლება თარიღი ქართველი მოქალაქეები იფრენ უვიზო ჩინეთში და იმ სამ დღეში ამერიკა რას გვთავაზობდა ვიზის გაუქმებას კი არა, ანუ 10-დან თუ ადრე 9 ადამიანს ეუბნებოდნენ, უარს ეხლა 10-დან 8-ს ვეტყვით, უარს და ერთის მაგალითად ორი წახვათ, ანუ არ შეიძლება, ანუ ცინიზმია და თან პრობლემა რაშია, იცით, აი ჩვენ რომ მართლა ვიყოთ ისეთი ადამიანები, ისეთი ერის შვილები, რომლებსაც რაღაც სიამაყე არ გვაქვს, ისტორიული მეხსიერება არ გვაქვს, ინტელექტი არ გვაქვს, განათლება არ გვაქვს, ჩმორები რო ვიყოთ. აი რაღაცნაირად აი ხომ არა აი წმინდა აი ეთიკურა და კულტურული რაღაცა კარნახო შეგნიდან რომ აი რატო გვატყუებენ ესე ძალი, აი რატო? ანუ ხო შეიძლება რომ ეთქვათ რომ აი დღესვე უვიზო და აი მე შეიძლება დაფიქრე რომ აი ვაი რაღაცა დაფიქრე, მაგრამ არა, სამი დღით გვითხრეს რომ 10 და ნაცი მარტო 8-ს არ შეუშვ, მარტო 2-ს შეუშვ და არა 1-ს როგორც ადრე იყო. აი ეს არის ანუ ჩვენი ამერიკასთან ურთიერთობის პრობლემა არის, რომ ჩვენ ვართ ჭკვიანები და ღირსეულები და ისინი გვიყურებენ როგორც დებილებს და უღირსებს. ზუსტად რამ თითქმის ყველა გადაცემაში, როდესაც ამ თემას ვეხები, ზუსტად ვამბობთ იმას, რომ ისინი ჩვენ გვეპრობიან როგორც არ ადამიან. კი, არ ხვთვლიან ჯუნგლებს, ჯუნგლების ჯუნგლები ვართ რა ფაქტიურად ევროკავშირის იქით დანარჩენი ხართ ჯუნგლები, ანუ ჩვენ გვექცევა ევროკავშირშიც არიან მათი აზრითაც ვიღაცეები. კი ბატონო, ახლა ის თავიანთი პრობლემაა რა ხან ევროკავშირში არიან და ჩვენ მათი პრობლემა არ ვართ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ რაღაც არასრულფასოვანი ადამიანები, ასევე არასრულფასოვანი ქვეყანა, რომელსაც ისე უნდა მოექცნენ როგორც თვითონ უნდათ. ეს არის ყველაზე ცუდი და გამაღიზიანებელი, ანუ ახლა ისტორიის მქონე ქვეყანა, თავმოყარე ქვეყანა ვართ და თავმოყარე ერი ვართ. ეხა ყველაფერს თავი დავანებოთ, როდის ჩვენ გქონდა სახელმწიფოებრიობა და როდის ამერიკა შეიქმნა და შექმნისთანავე იმპერიად ჩამოყალიბდა, ხო? მერე ხო არ გამხდარა იმპერია. ასე რომ ჩვენ ესეთი მიდგომა და დამოკიდებულება უფრო დაგვაშორეს, ასე ვთქვათ, იმ მათთან დამოკიდებულებისაგან, ანუ ის რომ ჩვენ კი გვინდა რომ ცივილური სამყაროს თან კონდეს განსაკუთრებული ურთიერთობა და კონტაქტები, მაგრამ ეს მათი სურვილი მაინდამაინც არ არის. ანუ მათ სურთ რომ ჩვენ პირველ რიგში ვიყოთ მათი ხელის ბიჭები, ვაკეთოთ მათი ინტერესებიდან გამომდინარე ის რაც მათ სურთ, მათი ქვეყნის ინტერეს რაც ჭირდება და არა ჩვენი ქვეყნის ინტერეს. აქედან მოდის ეს ყველაფერი, რომ ის რაღაცა ერთი კონგრესმენი, ანუ მათ შეისწავლეს უცბად იმ ორ სამ დღეში დაინახეს საზოგადოების განწყობა, რომ ჩვეულებრივად ადამიანები მიხვდნენ, რომ ეს რაღაცა შემოგდებული თემა იყო, ამას კონგრესმენების ხარდაჭერა ჭირდებოდა, ამას დრო ჭირდებოდა. მეგობარი აქცია, ხო? პრიალიკები რო მოგვქცა. ხო, რაღაცა და თან ისიც იყო ჩაგდებული შიგნით, რომ რაღაცა იარაღი მივცეთ ამ ხალხს და ხო, იარაღი. ასე შემდეგ, როგორ მეორე ფრონტი შემოგვაპარეს თან. ხო, თან, ხო. თან კამფეტი და თან მეორე ფრონტი. მაგ იმაში მოთაფრის დროს იმ დონეზე თან მეორე ფრონტი. და ეხლა დააკვირდით, ანუ რომ შემოიტანეს ეხლა მეორე კანონ პროექტი, ეს რიში და ისინი რო არიან, ასე ვთქვათ, შაჰინი, ეხლანდელ კანონ პროექტს რო წაიკითხავთ, იქ ანუ აი რამდენად როგორ არის, აი ძალიან ამორალური დამოკიდებულება და ცინიკური საშინელი. პირველ რიგში ჩვენ გვეუბნებიან, რომ თურმე ჩვენი ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები ეს რაღაც ამ კანონთან დაკავშირებით,
ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას უქმნის პრობლემებს ეს ერთი რაღაცა ისეთი 2012 წლიდან რომ თურმე პრობლემებია ხო მეორე არა პრობლემები არ არის უყურეს პრობლემები რო არის ეს ჩვენ თვითონაც დავინახეთ მათი გადმოსახედიდან იმიტომ შეიცვალა თუ რა ხელისუფლება იმის მერე აქ არადემოკრატიული გარემო შეიქმნა მაგრამ თავი რა არის ისიც რომ იქ წერია ერთი რომ უნდა დასაგცირდესო ყველა ვინც 2012 წლის 1 იანვრიდან მუშაობდა პარლამენტში საქართველოს 80% ანუ პარლამენტში ვინც მუშაობდა ადმინისტრაციაში ვინც მუშაობდა რაღაცა და წამყვან თანამდებობს ადმინისტრაციის წამყვანი თანამდებობს და ეს არ გახარ ამოიღებენ ისე ამოიღებენ მერე გადავიდნენ ანუ რაღაცნაირად ცდილობენ რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ჩამოშალონ ანუ ბიშო რო უნდა გამოუშვათ და ეს ბოლოსთვის ქონდა შემონახული რა რომ ანუ მაგას ხო ყველა არა ნუ სიგიჟე სრული რა ყველა დოკუმენტში ხო დებენ მაგას და პირდაპირ ვერ გაბედეს რომ სააკაშვილი გამოუშვითო და დაწერ პოლიტპარტი მერე გამოუშვა მიშა პოლიტპარტიებიო და მათ წინააღმდეგ არსებული საქმეები უნდა გაიწვიოთ და ასე შემდეგ და რაღაცა საძაგლობები იმ რეზოლუციებიდან აღებული და ეს შეთითხნილი რაღაცა კანონ პროექტი მუსიგიჟე საიდან მოაფიქრდათ შალვა და იქიდან მოაფიქრდათ რომ სააკაშვილის დროს ეს კონგრესმენები იყვნენ ამათ ბოდიში მომითხოვე ამათ ძუძუზე იყვნენ ჩამოკიდებულები ძუძუზე თუ სხვა რამეზე რა რაზეც უნდა ყოფილიყვნენ ჩამოკიდებულები რა მნიშვნელობა აქვს ხეირს კი ხედავდნენ და ამიტომ ეხა კიდე სურთ რომ თავიანთი გავლენები ქონდეთ აქ რასაც იტყოდნენ ის კეთდებოდა სტრასბურგის შემდეგ ხალხო სტრასბურგის შემდეგ უმაღლეს ინსტანცია ევრო მართლმადიდებლების რა რომელმა სხვა რომ ძალიან კარგად ყავს ეგ კაცი ჩაჯენილი მიჯილი ზაგარი თან რა საქმეებზე რა საქმეებზე ეხა მოდი თქვათ რა ესე მოკლედ ეს საქმეები ერთი არის შეწყალებასთან დაკავშირებით აღძრული სისხლის სამართლის საქმე იყო და რაზეც მიესაჭა გირგვლიანის პოლელებთან დაკავშირებით შეწყალება წარმოიდგინეთ და მეორე იყო დეპუტატ გელაშვილის ცემის ფაქტზე ეს ხო საზოგადოება მიცის და ნახა მიუხედავად ამისა თუნდაც ის კონკრეტული კონგრესმენები როგორ ამუნათებდნენ როგორ ზეწოლას ახდენდნენ საქართველოს ხელისუფლებაზე და დღესაც როგორც იმ ევროპარლამენტის არ იყოს სააკაშვილმა რომ გამოიწვია თავისი სარჩელი რომ მე კარგად ვარ აღარ მჭირდება რაღაცა მკურნალობასთან დაკავშირებით პრობლემები არ მაქვს არც საქართველოში და საერთოდ მკურნალობა არ მჭირდებაო და ევროპარლამენტარები გვეუნებოდნენ რეზოლუციაში სასწრაფოდ გადაიყვანეთ რომ იცოდა რომ წააგებდა და რა თქმა უნდა ანალოგიურად დღესაც ეხა წარმოიდგინე კონგრესმენები გეუნებიან რომ აქეთ ევროპარლამენტი რო ამბობს რომ სწორად არის გასამართლებული ევროსასამართლო უკაცრავად სასამართლო სწორად არის გასამართლებული ეს შენი გეუბნებიან რომ ეს არის პოლიტიკური პატიმარი ანუ ეხა რა არის იცით საზოგადოება მინიმუმ ის ხომ არის გაარკვია რომ კონგრესმენი და ევროსასამართლო სამართლებრივი საკითხები როდესაც დგება ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას უნდა ვენდო და არა ვიღაცა კონგრესმენს მიუხედავთ იმისა მათმა თავიანთ თავი როგორ გაამასხარავეს განსაკუთრებით ამ ლობირებების პირობებში და ამ ფონზე სანამ სხვათა შორის რა არის იცით რომ სანამ ეხა ამ ყველაფერს გავეცნობოდი და სანამ ეს მუხარა წამოვიდოდა უკვე ბოლო ეტაპი იყო მათი მხრიდან ერთი შემოტევა ეს იყო ვენეციის კომისიის მხრიდან რაც განახორციელეს მეგობრებო ლაპარაკობთ მაგრამ რეკლამას ვნახოთ რეკლამა